ეს გახლავთ ჩვენი გადაცემის ექსკლუზიური კადრები, რომელიც 26 მაისს ალექსეევკაში შეუმფრენთა საავიაციო ბაზაზე გადავიღეთ. სწორედ აქედან აფრინდნენ აღლუმში მონაწილე შეუმფრენები და არა მარნეულიდან, როგორც ეს პირდაპირ ეთერში აჩვენეს. როგორც ჩანს, კადრზე გაკეთებული წარწერა პირდაპირ ეთერი რიგ შემთხვევებში აღარ უნდა გავიგოთ პირდაპირ მნიშვნელობით. რაც შეეხება ფრაზას, პირველად საქართველოს ტელევიზიების ისტორიაში უადგილო და ხშირი ხმარებისგან უკვე გაცვდა და ფასი დაკარგა. ამიტომ ჩვენ არ გამოვიყენებთ ჩამოფასებულ საქონელს. უბრალოდ ვიტყვით, რომ აღლუმის დღეს თბილისის თავზე მხოლოდ ჩვენი კამერა მუშაობდა. რისთვისაც მადლობას ვუხდით თავდაცვის სამინისტროს ხელმძღვანელობას. იმ დღეს ალექსეევკის ბაზაზე პატარა მფრინავი აღმოვაჩინეთ. გიორგი დემეტრაშვილი 26 მაისს 12 წლის გახდა. და მამამ, პროფესიონალმა მფრინავმა ავიაციის უფროსმა ელგუჯა დემეტრაშვილმა შვილს ორიგინალური კიდევ ერთხელ გამოვხატო აღტაცება. ჩვენი შეერაგება რომლებმაც მომზადება ოპერაციები. ამ გამოიყენება ძირითადად ვიტაზე განლაგებული ობიექტების გასანადგურებლად და დეტალების გადმოსვლას. საბრძოლო ციფრინავები, როგორც მოგახსენება, ციფრინავების საწარმოები, აი ციფრინავები, 25 წუთი მოიერის ციფრინავების საწარმოები, თბილისის საავიაციო ქარხანა, ყოფილი 31 ქარხანა, იწყდება ამ საბრძოლო ციფრინავების როგორც წარმოება, ასევე შეკეთება აუცილებლობის შემთხვევაში. საბრძოლო დავალების 25 წუთის მოერისი ციფრინავი იყო 2 სამეული, ანუ 6 ციფრინავი, მათ ხელმძღვანელობდნენ პოლკოვნიკი ალან ლაკოევი, რომელსაც ნაფრენია 1200 საათი სხვადასხვა ტიპის საბრძოლო ციფრინავებზე. გაკეთებულია 70-ზე მეტი საბრძოლო